საბოლოო გამოწვევებზე ვისაუბრებთ ოქტაი თავის სტუმართან ერთად გაშლის თემას მე-17 სართულზე თამთა მიქელაძე სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორია მე-17 სართულზე და თუ შუქი მოვიდა იმიტომ რომ ბანკში შუქი არ არის ჩაგორთობა იზა ქალბატონი იზა აი მე გვარი დამავიწყდა და უნდა შემახსოვდეთ ბექაური მაგრამ სამწუხაროდ კახეთის რეგიონული განვითარების ფონდის ხელმძღვანელი მაგრამ ბანკში სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩუქი არ მოვიდა და პროცესი შეგვეტყობინებს შეუძლებთ თუ არა ქალბატონი იზას ჩართვას პირდაპირ ეთერში ოქტაი. როცა თქვენს ვარს განათლებას აძლევთ, იღებთ ერთ განათლებულ ადამიანს, ხოლო როცა ქალს ასწავლით, იძენთ განათლებულ ოჯახს, ეს სიტყვები ეკუთვნის. მე-20 საუკუნის ერთ-ერთ უდიდეს აზერბაიჯანელ მეცენას, საჯიზე ნალაბიდინ ხატაგიევს, რომელსაც მრავალი წინააღმდეგობის გადატანა მოუხდა, რათა ბაქოში გოგონათა გიმნაზია დაიარსებინა. რაც შეეხება საქართველოსა და თბილისს, აზერბაიჯანელთა შორის პირველი პიანისტი ქალი ხადიჯე გაიბოვა 1893 წელს სწორედ თბილისში დაიბადა. თბილისში დაიბადა აგრეთვე ოპერის პირველი აზერბაიჯანელი მომღერალი ქალი შოუკათ მამედოვა. 1908 წელს თბილისშივე დაარსა ქალთა საქველმოქმედო საზოგადოება ჰანიფა ხანუმ მალიქოვას ინიციატივით, რომლის მიზანიც ქალთა კულტურული დონის ამაღლება და მათი განათლების მიღებისკენ წახალისება გახლდათ. საზოგადოების პირველი თავმჯდომარე ლიზა ტუგანოვა იყო და ბოლოს, რა თქმა უნდა, გვერდაულის ბარიხანო სოფიევას თბილისის მაზრის ერობაში, რომელმაც დემოკრატიული წესით არჩეულ, რომელიც გახლდათ დემოკრატიული წესით არჩეული პირველი მუსლიმი ქალი და ესე აზერბაიჯანული თემიდან და ჩვენ 5 წელიც არ არის მგონი ხო თამთა, ესე იგი მივაკულეთ და აღმოვაჩინეთ საერთოდ ფერიხანუმ სოფიევას, ესე იგი ეს ისტორია თავის სიმძიმე თავგადასავლით და ასე შემდეგ. ზოგადად ძირითადად ესე იგი ადრეული ქორწინება და საერთოდ ქალთა პრობლემა აკმული იყო, რომ თქვათ, იყო მხოლოდ საქართველოს მუსლიმურ და კერძოდ კი აზერბაიჯანულ თემში გამოყოფილი, გამოკვეთილი თუ შეიძლება ითქვა. აი შენი მუშაობიდან გამომდინარე, გთხოვ კიდევ ერთხელ გითხრა და დაგვიზუსტო, ეს ასეა ზოგადად, რა განაპირობებს ამას თუ ეს ასეა და აი რა გამოსავალი შეგვიძლია ვთქვათ ვიპოვოთ ან მოვილოდინოთ ამ კუთხით. მოგესალმებით საღამომშვიდობისა, ღამემშვიდობისა. მადლობა, რომ ამ საკითხებს უთმობთ ეთერს. ჩვენ პირველ ბლოკში თქვენთან იყო მსჯელობა პოლიტიკურ მონაწილეობაზე და ქალების ჩართულობაზე პოლიტიკურ პროცესებში, გადაწყვეტილების მიღების პროცესებში. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხებზე მსჯელობის დროს ჩვენ არ დავკარგოთ რეალური საჭიროებების და ინტერესების საკითხი ქალების. იმიტომ რომ დღესაც ჩვენ თუ დავაკვირდებით თუნდაც ფემინისტურ დღის წესრიგს ან სახელმწიფოს გენდერული პოლიტიკის ლოგიკას, ჩვენ ხედავთ, რომ ამ პროცესებში აქტუალიზებულია ვთქვათ იგივე პოლიტიკური მონაწილეობის საკითხები, ძალადობის განდაცვის საკითხები, მაგრამ ძალიან ხშირად ის სპეციფიკური სოციალური და ეკონომიკური გამოწვევები, რომლებიც ქალებს აქვთ, რომელიც მათი ყოველდღიურობის ნაწილია, რაღაცნაირად ამორიცხული ამ დღის წესრიგიდან და მაგალითად უგესმის, რომ მაგალითად ანაზღაურების თვალსაზრისით ქალები როგორ წესი გაცილებით ნაკლებს იღებენ საშუალოდ ვიდრე მამაკაცები. სხვა უამრავი ესეთი ფაქტორი. და ძალიან დიდი განსხვავებაა, მაგალითად თუ საშუალო ხელფასი საქართველოში 900 ლარია, ქალებისთვის ეს 3692 ლარია და კაცებისთვის 1074. თუმცა ეს საკითხიც კი განსხვავება ხო ხელფასებში, სინამდვილეში ძირითადად урбанул სივრცეში დასაქმებული ქალების პრობლემა და ასე ვთქვათ სოფლად ცხოვრები ქალების ყოფა კიდევ უფრო მძიმეა. და მე იმის თქვა მინდა, რომ როდესაც ჩვენ ქალებზე ვლაპარაკობთ, ვლაპარაკობთ უფრო კარგად ორგანიზებულ ქალებზე, რომლებიც უფრო მეტად ხმამაღალები არიან, ნაკლებად ხმაწარმოულები არიან, მაგრამ ჩვენ არ ვლაპარაკობთ სოციალურად გარიყულ და ეკონომიკურად არაპრივილეგირებულ ქალებზე და მე ასე ვთქვათ რეგიონებში ცხოვრობენ და მით უმეტეს რეგიონში ცხოვრობენ ქალები
ქალები და რეგიონში მცხოვრებ ქალებს შორის მითუმეტ ეს ეთნიკური უმცირესობების თემებიდან ქალებზე, რომლებსაც ბევრი პრობლემა აქვთ, როგორც სოფლად მცხოვრებ ღარიბ ქალებს, ხო, ბევრი პრობლემა აქვთ, როგორც ეთნიკურ უმცირესობებს, რომლებიც მიეკუთვნებან ამ თემს და ყველა ეს პრობლემა, რომელიც მის თემს აქვს, ასევე აქვს ქალებს და რომლებიც დომინანტურ წარმოდგენებში ხშირად კიდევ უფრო ნაკლები აგენტობის, ნაკლები ავტონომიის მქონე ქალებად არიან განხილულები და ხშირად მათ მიმართ ფემინისტებიც კი რაღაცა მხსნელის რიტორიკას იყენებენ, რომ ეხა აი კიდევ უფრო პერიფერიებში მცხოვრები ქალები უნდა იხსნან, ხო? მაგრამ ხშირად ამ ქალებს თვითონ არ უსმენთ. და სამწუხაროდ ადრეული ქორწინება არის ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ყველა ლაპარაკობს ეთნიკური უმცირესობების ქალების თემაზე, მაგრამ და ხშირად ადრეულ ქორწინებას მიაწერენ როგორც, თქვა, ეთნიკური უმცირესობების ტრადიციების ან კულტურის ნაწილს, თუმცა ჩვენ არ ვახდენთ თუნდაც ამ პრაქტიკის, რომელიც ჩვენ არ გვხვდება მხოლოდ ეთნიკური უმცირესობების რეგიონებში, და ეს გვხვდება იმ პერიოდებში და იმ საზოგადოებებში, სადაც მაღალია ეკონომიკური და სოციალური მოწყალობა, ხო, იმიტომ რომ ჩვენ მეტწილად გვაქვს პატრილოკალური ოჯახები, სადაც მამის პრინციპზე აგებული ოჯახები და ღარიბი, ხო, რაღაც ოჯახებისთვის სწორედ ბიჭებზე აიგება მთელი ქონებრივი და ეკონომიკური ურთიერთობები, სწორედ ბიჭები იღებენ მემკვიდრეობას, მათ გადაეცემათ ქონებრივი რესურსები და სწორედ მათ ეკისრება შემდგომში პასუხისგებლობა მშობლების ზრუნვაზე, ხო? ამიტომ თუნდაც ეთნიკური უმცირესობების ქალებს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა და ადრეული ქორწინება არ არის ერთადერთი პრობლემა. ეს არის ანუ თან და შენებო, რომ ეს არ არის ტიპურად მაინც და მაინც ეთნიკური უმცირესობების, არამედ არის გავრცელებული, ხო? რა თქმა უნდა, ეს არ არის, იმიტომ რომ ადრეული ქორწინება იყო გავრცელებული სხვადასხვა რეგიონებში, მათ შორის ეს იყო თბილისში გავრცელებული პრაქტიკაც, თუმცა გარკვეული პროცესები, რომელიც უკავშირდებოდა განათლებას, ურბანიზაციას, ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას, ეს იწვევს ამ პრაქტიკების ავტომატურ აღმოფხვრას. უფრო მეტიც, თუნდაც ჩვენ თუ ნახავთ ახალგაზრდა ქართველ აზერბაიჯანელებს თუ ქართველ სომეხ ქალებს, დღეს ისინი მოტივირებულები არიან განათლება მიიღონ, ისინი არიან ორგანიზებულები, ძალიან ძლიერები, არსებენ სათემო ცენტრებს ქალებისა და კაცებისთვის, უფრო სამართლიანი გარემოსთვის იბრძვიან და მართლაც ძალიან ესეთი სერიოზულ ძალას აჩვენებენ, ხო? როგორც კი სახელმწიფომ შექმნა პირობა მათთვის, ეს არის განათლების ხელშეწყობა, ხო, ჩვენ ნახეთ, რომ ხო, განათლების ხელშეწყობა, ჩვენ ნახეთ, რომ რაც აფეთქება ამ თემებში და ახალობი ძალიან ძლიერი ახალგაზრდა ადამიანებთან გვაქვს, ხა მე უკვე დროთა განმავლობაში მე ამის შესაძლებობა რომ მივეცით ამ ადამიანებს, აი ამაშია საქმე რა, რომ არ არის ამის შესაძლებლობა. თუ არის შესაძლებობა, როგორც კი ჩნდება, როგორც კი პატარა ნაპერწკალი ჩნდება, ისეთ ადამიანებს იცნობ, ისეთ მე ხა მაგალითად თუნდაც მარნეულის მეორე სკოლაში ხა ისეთი გოგოები არიან, საოცარად მოაზროვნეები, ძალიან პროგრესულები და ნუ აი რა ვიცი, უბრალოდ ამ ადამიანებს უშირდებოდათ ასპარეზზე ხა. და პრაქტიკულად თემის აქტივისტები. ხო, რა თქმა უნდა, და ცვლილებებზე ორიენტირებულები და რაც ხადია, ხო, და ხა ჩვენ გვაქვს სიუჟეტი, რომელიც უნდა ნახოთ, იმიტომ რომ აი რაღაცა ეს პრობლემები თითქოს აი თამთან კარგად ისაუბრა, რომ ეს ჩვენი ხედვიდან გამომდინარე თითქოს გონია, რომ ეს არის მაგალითად სიტყვაზე ეთნიკურად აზერბაიჯანელებისთვის ან სხვა რაღაცა ეთნიკური უმცირესობებისთვის დამახასიათებელი, სინამდვილეში ეს ასე არ არის, იმიტომ რომ ეს ყოველას გვაწუხებს და ყოველასთვის არის ეს პრობლემები. აი მაგალითად ახლა ჩვენ სტუდიაში აღ მოგვაჩნდა ძალიან კარგი წიგნი გოგა ხატიაშვილის ავტორობით, ქვია წიგნს, ესე იგი გამბედაობა ახალგაზრდა ქალების ამბები ბავშვობის ასაკში და იძულებითი ქორწინების შესახებ და სხვადასხვა, ესე იგი საქართველოს მოქალაქე ეთნიკური თემები და მათ შორის ეთნიკური ქართველის ამბავიც არის თავმოყრილია, გოგონები იამბობენ, ითხრობენ თავიანთ თავგადასავალს, ამბები ქვია ამ ყველაფერს და აი კითხულობდა ფაქტობრივად, ესე იგი ერთნაირ რეალობაში ვცხოვრობთ. თუმცა მოდი ნახოთ რეპორტაჟი და სამი აქტივისტი ქალი საუბრობს აი იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ თამთესთან ერთად წამოვჭერით. გილამშვიდობის რადიო მარნეულის მსმენელებს, მარნეულის დილა დაღაზა 96.9-ზე იწყებს 1 საათიან მოწვევას. იმდენად მომეწონა ეს პროფესია,
ჟურნალისტობა, იმდენად მივხვდი, რომ ამ ცხოვრებას ეძლევა რაღაცა აზრი. რომ შენ შეგიძლია რაღაცა ცვლილება შეიტანო საკუთარ ცხოვრებაში და სხვის ცხოვრებაში. და საკუთარ თავიდან იწყებ, იმიტომ რომ მე თავად ვიყავი ძალიან ბევრი სტერიოტიპის მსხვერპლი. მაგალითად, ჩვენ თემში ქალისთვის არ შეიძლება რაღაც გარეთ გასვლა, ან იყოს აქტიური. და ნელ-ნელა, ანუ ამ პროფესიამ დამანახა, რომ ეს არის ხელოვნურად შექმნილი რაღაც მართვის მექანიზმები, რომელიც უბრალოდ მართოს ქალი, ადამიანები, ზოგადად მოქალაქეები, ამომრჩევლები საბოლოო ჯამში. ჩვენი გადაცემა ქართულ და აზერბაიჯანულ ენებზე მიმდინარეობს იმისთვის, რომ ჩვენ შორის ენობრივი ბარიერი არ არსებობდეს. მე გადავლახე გარკვეულწილად საკუთარ თავში აი ეს სტერიოტიპები. მაგალითად, ჩემთვის შეიძლება ტრენინგზე საღამოს 9 საათამდე ყოფნა თუ არა, იმიტომ რომ ასე იყო, რომ აი თუ ბნელდება, მე საღამოს გარეთ გასვლა არის ძალიან ცუდი გოგოსთვის. ან მაგალითად, თუ ჩემი მანქანა დგას სადმე ისეთ ადგილას, სადაც არის რაღაც სასტუმრო ან სახინკლე, შეურაცხყოფის მოყენების კუთხით ცდილობდნენ აი ჩემ ქალობაზე გაეკეთებინათ რაღაც აქცენტი, იარაღი, რომელიც შეიძლება გითხრან, ეს არის, რომ შენ მსუბუქი ყოფაქცევის ქალი ხარ და ამის გამო შენ აი ახლა დახურავ რადიოს და სახში ჩაიკეტები და შენ ამ დროს ამას არაკეთებ და უკვე ესეც არის უკვე ძალიან კარგი მაგალითი სხვა ქალებისთვის, რომ ანუ არ დანებნენ. ფაკეტვა საკუთარ თავში და ამაზე ისე ვთქვათ ყურადღების რაღაც არ მიქცევა, ხო? ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული ამ შემთხვევაში. ჩვენ უნდა პრობლემებზე ვისაუბროთ. ეს არის მთავარი და ჩემთვის რადიო რატო არის მნიშვნელოვანი და რატო ვფიქრობ, რომ წარმატებული პროექტი ვართ ამ რეგიონისთვის. ეს არის ზუსტად ის, რომ ჩვენ არ გვაქვს ტაბუირებული თემები და ეს არის მთავარი ნიშა. მე მინდოდა რომ მაგალითად ჩავაბარო უნივერსიტეტში, მე მინდოდა რომ ვიყო აქტიური და ასე შემდეგ. ასევე მაგალითად რაღაცა საქმეები იყო კაცებისთვის მიღებული, ქალებისთვის მიუყვებელი და სულ ჩემი კითხვები ქონდა, რატომ ასე არის. და თავიდან რო დაიწყო ქალთა უფლებებზე და ნადრევ ქორწინებაზე, მაშინ იყო ძალიან ბევრი პრობლემა. თვითონ მოსახლეობას კი არ იყოს პრობლემა, მაგალითად იყვნენ საჯარო მოხელები, რომელიც არ უნდათ რომ რეგიონში მოხდეს რამე აქტიურობა და შესაბამისად იმოქმედებდნენ საზოგადოებას, რომ ნუ ჩემზე შექმნეს არასწორი ილუზია, რომ მე ხელს ვუშლი მათი ტრადიციის აღსრულებაში და ვიჩვლის ადამიანებს პირადად პოლიციაში, რომ უნდა დააკავონ, ვარ ამ საზოგადოების მთერი და არ მინდა რომ საქართველოში ეთნიკურ აზერბაიჯანის რაოდენობა რო გამრავლდეს. და მაგითო ვეცნაღამდგებენ ადრევე ქორწინებას. რა თქმა უნდა, მოსახლეობას ჭეროდა ამ პატარა მიც. მუქარა იყო იმ სახით, რომ რო აბრაზებდნენ ამ საზოგადოებას ამ თემს და ისინი ლობდნენ ან წერდნენ მოკლავ, სადაც დაგინახა მოკლავა, ან აი მსკავსი კონტექსში იყო ეს მუქარა. და ამასთან დაკავშირებით მიმართე საქართველოს პროკურატურას და მარნეულის პოლიციას, მაგრამ დღემდე არც ერთი საქმეზე მაგალითად არ მიმიღია შედეგი. იყო შემთხვევა, რომელიც საერთოდ არც მწერდნენ პასუხი ეს საქმე როგორ დასრულდა, რა გააკეთეს და როგორ გამოიწიეს ეს საქმე. ფაქტობრივად ყველა შაბათკვირა საერთოდ აი არ ვიცი, შეიძლება 8 წელი ზედიზედ ყოველ შაბათკვირა, ან შეიძლება სამუშაო საათებშიც, ან ქალებთან შეხვედრა ქონდა მინდორში, იმიტომ რომ ქალები სულ მუშაობდნენ მინდორში. ბევრი ადამიანი წერს და ბევრი ადამიანი რომ წერს, რომ შენ ხარ ჩემთვის მაგალითი ადამიანი, ეს უფრო ჩემთვის დიდი წარმატება არის, რომ რაღაცანაირად დავეხმარეთ ამ საზოგადოებაში, არა მარტო მე კი არა, იმ საზოგადოების წევრებისთვის, ვინც უკვე ფაქტობრივად ჩვენი გზით მოდია. მაგისტრმა წარმართული ახლა კონკრეტულად როდის დავიწყე? მე მგონი ყველაზე ისეთი ამბავი ხო, როცა გოგო მოიტაცეს და ანუ მაშინ ისეთი პერიოდი იყო, პოლიციის რეაგირება ნაკლებად იყო, მაშინ ითვლებოდა ეს ოჯახის საკითხად და მაგ საკითხში საკუთარი თავი ჩავთვალე, რომ ამ საქმეში აუცილებლად ჩარეული ვიყავი, რომ სამართლიანად წარიმართოს პროცესი.
რომ ზოგადად მასე ვიღავ, აი ბავშვობაშიც როცა ძალადობდნენ ჩემ გარშემოქალებს, მაშინაც ცდილობდი რომ რაღაცით დავეხმარო მაშინ, მაგრამ მაშინ მეუბნებოდნენ რომ არა, ეს ოჯახის საქმე, ეს ასე უნდა იყოს, შენ არ უნდა ჩაერიო. და მაშინ არც კანონი არ ვიცოდი, არც არაფერი არ ვიცოდი, მეც ჩუმდებოდი, მაგრამ ეს აგრესია მქონდა. მაგრამ მე რო გავიგო რომ არა, ეს ოჯახის საქმე კი არ არის, ეს ადამიანის უფლება ირღვევა, ქალის უფლება ირღვევა, კანონიერად ეს ასე არ უნდა იყოს. ეს რო გავიგე, რო გავიცანი ფემინისტები, მე სხვანაირად დავიწყე მუშაობა. ზოგადად მე ის გავიგე ამ ამბავში, რომ აი რამდენი სწორიც არ უნდა იყოს შენ, ანუ მართალი ხარ ხო შენ, აი აბსოლუტურად მართალი ხარ ხო, რომ ქალების უფლებები არ უნდა დაიღოს, ანუ ნადრევ ქორწინება დაუშვებელი, მართალი ხარ, მაგრამ თუ თემი აღარ გისმეს, მაგის რა აზრი აქვს, ანუ მაგიტომაც ეძულებული ვარ ვიღავი მაშინაც, რომ თემთან კომუნიკაციის გზა უნდა მესწავლა და ეს გზა ის არ კი არ არის რომ მოდი შეხვედრას ჩავატარებ ქალებთან, არა, ბერიქით ნელ-ნელა, ანუ შენი საქციერით, აი აი თოზ მანქანას ადარებს, აი მედიაში ჩანს, აი ფოტოს დებს, აი ესე იგი ეს შესაძლებელი ყოფილა, ესე იგი ნება გვაქვს ამის კეთების, ქუჩაში გასვლა, მარდო გასვლის, ან აი ვიცი ისე, ანუ ისეთ პატარ-პატარა რაღაცეებით, ანუ თორე პირდაპირ რო ამბობ ამას რომ მოდი დავიცოთ ქალთა უფლებები, მედი თავის უფლება ქალებს, ეს აღიზიანებს თემს და აზრი არ არის, ანუ ეს ეფექტური არ არის. ჯერ პირველ რიგში დიდი მადლობა გიორგი ჩხუმიანს და გიორგი ბეგიაშვილს აი ამ საოცარი სიუჟეტისთვის და აი ამ ადამიანებს კიდე რომლებიც საუბრობენ და ეხა ჩვენ აი ესე ვისმენთ აი ამას და გონია რა ნუ აი ნუ რა კაი არა რამხელა ბრძოლა და ყოველდღიურად უწევთ ესე რამხელა ბრძოლა ორი შინაგანი სტერეოტიპების წინააღმდეგ კალაშკრება და რამხელა სიმამაცე და თავდადება ჭირდება და საქართველოს ქალები ყოველთვის ეხა ეგ მაინც გვაქვს ისტორიაში რომ რაღაცა ეს ქალები ძალიან მაგარი ქალები ყავდათ მაგრამ სამწუხაროდ დღეს აი ეს რეზო ქალებზე დგას ეს ქვეყანა და ამას არაღიარებს არაფ. რომ არა ქალები მინდა გითხრათ ეკონომიკას კი 90-იანებში ეგრე იყო. ხო, 90-იანებიდან მოყოლებული ასე თქვა ძაამძიმე მდგომარეობაში ჩავარდებოდით, იმიტომ რომ სწორედ ქალები ფიზიკურათაც კი უწევთ მათ შომა იმისთვის რომ თავენთი ოჯახები შეინახონ ემიგრანტი ქალბატონები და მათ ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა, იმიტომ რომ თავენთი ოჯახების გადასარჩენად ისინი აი უკვე წლებია წავიდნენ ესე თქვა და იბრძვიან საკუთარი უფლებებისთვის შეგვიძლია ასე ვთქვა, ხო? და ადამიანები, რომლებიც ქვეყანაში დარჩნენ, მაგრამ მათაც უწევთ, სწორედ აი როგორც უკვე თქვი, სტერეოტიპების დანგრევა, ყოველდღიური ბრძოლა იმისთვის, რომ ცვლილებები მოიტანო, ხო? თემში თუ თემს გარეთ, მაგას უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა. თამთა გისმენთ. ხო, ანუ პირველ რიგში ალბათ მაინც უნდა ვთქვათ იმისთვის, რომ სწორედ იმ ქალების ყოფაზე ვილაპარაკოთ, ვინც სოფლად ცხოვრობენ, ის ძალიან მძიმე რეალობა, რომელიც მათ აქვს და განსაკუთრებულად ეთნიკური უმცირესობების ქალებს, იმიტომ რომ ვთქვათ ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში ეს იქნება იგივე ჯავახეთი თუ ქვემო ქართლი, თუ კახეთი, ქალების ეკონომიკის ძირითადი სფერო სწორედ სოფლის მეურნეობა და თვითდასაქმების მაჩვენებლები რეგიონში ძალიან მაღალია. ჩვენ ხედავთ, რომ ორივე რეგიონს ძალიან დიდი წვლილი შემოაქვს სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოებაში და პირველ ადგილზეა სხვადასხვა მაჩვენებლებით ეს რეგიონები, თუმცა ამ რეგიონებში ის სოფლის მეურნეობის ინფრასტრუქტურა, რომელმაც გლეხებს უნდა გარკვეული ნაყოფები მიაღებინო საკუთარი შრომისგან და შრომა გაუადვილოს, ესე იქნება ტექნოლოგიები თუ სხვა საშუალებით, სამწუხაროდ ძალიან და მკვეთრად დაბალია. ჩვენ ამ რეგიონ ებში დღემდე ვხედავთ, რომ მიხოთ იმისა, რომ მათ ძალიან დიდი წვლილი შეაქვთ ხო ამ მიმართულებით ეკონომიკის წარმოებაში. ჩვენ ხედავთ, რომ ამ რეგიონებში მკვეთრად არის ჩამორჩენილი შესაბამის ინფრასტრუქტურა, ეს იქნება წყალი, სარწყავი სისტემები, წყლის თუ სასმელწყლის სისტემები, ტრანსპორტის სისტემები და ბუნებრივია, რომ ეს რეალობა ქალებს განსაკუთრებულად მძიმე დაწვება, ხო, იმიტომ რომ მაგალითად ზოგადი ეროვნული სტატისტიკაც კი აჩვენებს, რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებული
ქალები 354 დღეს შრომობენ, ხარჯავენ სოფლის მეურნეობისთვის შრომაში და კაცების შემთხვევაში ეს 263 დღეა. ხო, ვთქვათ, ქალების ჩვენ ხედავთ, რომ გარდა იმისა, რომ ქალები შინამეურნეობებში არიან ჩართულები, თუმცა ისინი მაინც დამხმარებად ითვლებიან ამ მეურნეობებისთვის და არა მათ მფლობელებად, ხო, და მათი შრომა ძირითადად აღიარებული არც არის ხოლმე. ხო, ისინი მათზე ორი ტიპის დატვირთვა მოდის. ერთის მხრივ შინშრომისა და ზრუნვის, ხო, ეს იქნებიან ბავშვები, მოხუცები, ხო, თუ თქვა იგივე პირები, შინამეურნეობა, ხო, რაც ძალიან მძიმე მუშაობა მინდვრებში და ასე შემდეგ. და ჩვენ ხედავთ, რომ სამჯერ მეტად შრომავს ქალი მთლიანობაში, ვიდრე მაგალითად მამაკაცები. წყბაგა ბაღები ამ სოფლების ძირითად ნაწილში არ არის, მთლიანად საქართველოში ეს 23%-ია, ან იმ ბავშვებისა, რომლებიც მიმდინარეობს, და ბუნებრივია, რომ ეს პირველ რიგში ქალებს აწყობათ, იმიტომ რომ მათ ბავშვების მართვა, მათ განათლებაზე ზრუნვაც იწვევს. ხო, ამიტომაც როცა მე დასაწყისში ვამბობდი, რომ ჩვენ გვაქვს დღის წესრიგის პრობლემა, ხო, იმიტომ რომ სწორედ თუ ჩვენ გვინდა ჯერტი ფემინიზმის იდეას დაუბრუნდეს ლეგიტიმურობა და ნდობა ჩვენ საზოგადოებაში და ფემინიზმი იყოს აღქმული როგორც სოციალური სამართლიანობისთვის ბრძოლის ძალიან მნიშვნელოვანი ჩარჩო, ხო, იდეა და ღირებულება, მაშინ ძალიან მნიშვნელოვანია ქალებზე ფემინიზმი რო ესმით უკვე ეშინია. ხო, ხო, ნუ ამას კულტურული მიზეზებიც აქვს, ხო, იმიტომ რომ ჩვენ კონსერვატიულ საზოგადოებაში ძალიან ბევრი ოპონენტი ყავს ქალთა თანასწორობას, მაგრამ მთავარი პრობლემა და ერთ-ერთი ძირეული პრობლემა ასევე მგონია, რომ ეს არის დღის წესრიგის საკითხი. ხო, მაგალითად დღესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ადრეული ქორწინების საკითხზე, მაგრამ უფრო დიდი ქალების ჯგუფის საკითხი, როგორც არის სოფლად ცხოვრები ქალები, მათ რეალურ საჭიროებებზე, წლების განმავლობაში შეუცვლელ ყოფაზე, ეკონომიკურ და სოციალურ რეალობაზე არ ვლაპარაკობთ. მაგრამ არ მინდა, მოდი ერთი ესეთი რაღაცაც აიხა, ნუ ეს რაღაცნაირად ეს ну проблема მე ნაკლებად აღწერეთ, ვერ აღწერეთ, ეხა არცი გადაცემა ამას არ ეყოფა ნამდვილად, მაგრამ ნუ არის მთელი რიგი პრობლემები, რომლებზე და ჩვენ ვისაუბრეთ და მათ შორის ვისაუბრეთ კოტირებაზე, როგორც ერთ-ერთი ინსტრუმენტზე. გარდა ამისა, აი საკანონმდებლო დონეს გასაგებია, რომ ეხა ჩვენ ტრადიციული რაღაცა ეგრეთ წოდებული კონსერვატული განწყობების ქვეყანა უფრო ვართ ვიდრე модернистული სიტუაციაზე ვამბობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაშიც ახლა იმაზე ყველანი თანხმდებით, რომ ადამიანის უფლების ქალი იქნება ბავშვი თუ ასე შემდეგ, დეკლარირებულად ვამბობთ ამას, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. აი საკანონმდებლო დონეზე, ანუ ლეგალურ დონეზე რამდენად არის ეს უზრუნველყოფილი და რამდენად კარ მოქნილი არის სოციალური კია და ლეგალური სტრუქტურა, რამდენად არის მორგებული აი ამ უფლებებს. ისეთ როგორი საკითხია, სწორედ იმის გამო, რომ ჩვენს ქვეყანაში ეს დემოკრატიზაციის პროცესი და ინსტიტუციური რეფორმების პროცესი ძირითადად მხარდაჭერილია საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ჩვენ ვართ პარადოქსების ქვეყანა ამ გაგებითაც და ეს არაერთ უფლებრივ მიმართულებაში გვაქვს, ესე როცა ლეგალურ და ინსტიტუციურ დონეზე ჩვენ წინ ვართ და ზოგიერთ შემთხვევაში ამ მონაცემებით ხანდახან აღმოსავლეთ ევროპის მოწინავე სახელმწიფოებსაც შეიძლება უსწორებს და მაგალითად ქალთა მიმართულება, ლგბტ მიმართულებაც კი რა ვიღოთ, მაგრამ რეალობა არის აბსოლუტურად სხვა და ეს განსვლა, ხო, ფორმალურად საერთაშორისო გლობალური პროცესებისთვის შესრულებულ ვალდებულებებსა და ყოფა შორის ძალიან ეს განსვლა არის ძალიან კარგი. ეს კარგი იდეას, როგორც არის კოტირება, წირვას გამოუყვანენ და ათასგვარ ისეთი რაღაც ბოლონიის პროცესია, ის სამეთიანი საუნივერსიტეტო სივრცის შექმნის პროცესშიც პირველ ერთ-ერთი პირველები ვიყავით, რომ ბამ ბევრი დოკუმენტი გავაგზავნეთ. აქედან ეს დოკუმენტები მოაგვარეთ მოკლედ, მაგრამ უმაღლესი განათლების ხარისხი ისე ის იყო, რაც იყო. ოქეი, შეჯამებისგან უნდა წავიდე, თუ გაქვს ბოლო კითხვა თამთასთან დაუსვათ. რომ მოსაზრება, ხომ, ან ბოლო დროს ესე იგი, ფაქტობრივად ეს თქვენი ბუმია გოგონების, ყოველ შემთხვევაში აზერბაიჯანული თემიდან, სომხური თემიდანაც ჩანან რას מחარებს. და ხედავ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, შეხვედრებზე, ტრენინგებზე, ვთქვათ, მათ აქტიურობას და უკვე გამოვიდნენ ფაქტობრივად ეს ტოლსარუდებენ ბიჭებს პირიქით, თვითონაც გვევლინებიან ხოლმე, ვთქვათ, ტრენინგების ინიციატორებად და ჩამტარებლებადაც ეს ჯამახარი. თუმცა შენ თქვი, რომ აი როგორც ი პატარა ღიობის ჩნდება ხოლმე, იმ თავითვე ესე იგი მაშინვე ვთქვათ გამოდიან ასპარეზზე. ხო, აქ ორი მომენტი გვაქვს ჩვენ, ვთქვათ, აი როგორ შეაფასებდი შენ
თქვათ ხელისუფლებას ახსენე და ასე შემდეგ. ეს ზემოდან უნდა მოდიოდეს ეს ინიციატივა თუ ინიციატივა თუ ქვემოდან უკვე არის ისეთი რაღაც დუღილი, რომელიც რომელსაც შეუძლია შეცვალოს ამ კუთხით რამ ვითარება. Იცით, მე მგონია, რომ განსაკუთრებულად ეთნიკური უმცირესობების სოციალური გარიყულობა და ეს პერიფერიალიზაცია ხო აი ამ რეგიონების, როგორც პოლიტიკური სივრცეების, როგორც ეკონომიკური სივრცეების იმდენად ღრმა, რომ ასე ვთქვათ, მხოლოდ ქვემოდან თემის თვითორგანიზებით ცვლილებების მიღწევა იქნება რთული. მე მგონია, რომ ამას ჭირდება. თუმცა ეს პროცესი არის დაწყებული, ანუ ერთგვარი ჯახია, მაგალითად, აი სოხუნდარაში თუ ვთქვათ, მარნეულის სოფლებში, რაც მე მაქვს ინფორმაცია. ახლა მიდის ფარული ცენტრისაგან ფაქტობრივად დაუნახავით, შეიძლება ეს შეუიარაღებელი თვალით რომ არ ჩანს, ხო, უნდა შეიარაღდეს რაღაცნაირად, ის შედა თემში ჯახია გოგონების სწავლებასთან დაკავშირებით. არიან მამები, რომლებიც არ უშვებენ გოგონს და ამბობენ, რომ ესე იგი ჩემი შვილი არის სწავლის, არის ხალხი, რომელიც პირიქით მოუწოდებს და მათ შორის არიან სასულიერო პირებიც, რომლებიც ხარს უჭერენ ამ გოგონების განათლების ამბავს. ხო, მე უფრო ფართედ ვამბობდი, ანუ თუ ჩვენ გვინდა რომ ყოფა შევცვალოთ და ნებისმიერი პოლიტიკის მიზანი ეს უნდა იყოს, ხო? მგონია რომ სახელმწიფოს სპეციალური და პოზიტიური ჩარევის გარეშე აი იმ ჩვეულებრივი მოქალაქეების, ხო, არა ინდივიდების მხოლოდ, ხო, რომელიც წარმატებული აქტივისტები არიან, არამედ რიგითი ადამიანების ყოფა რომ შეიცვალოს, ამისთვის მართლა რადიკალური რეფორმებია საჭირო ამ რეგიონებში და ამ ადამიანებისთვის. აი როგორი რეფორმები? თუმცა რა თქმა უნდა, ხო, ეს უკავშირდება მაგალითად თუნდაც ამ რეგიონებში სოციალური ინფრასტრუქტურის გამართვას, ეკონომიკურ გაძლიერებას, იმ შრომის სამართლიან ანაზღაურებას, რასაც ეს ადამიანები წევენ და რომთანაც ჩვენ სარგებლობთ, ხო, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის პროდუქცია არის ძალიშოვანი ნაწილი, თქვა და აი ამ რაღაცა დაულათის, ხო? ეს იქნება პოლიტიკური მონაწილეობა, ეს არის საჯარო სამსახურში დასაქმება. ერთ-ერთი საკითხი, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ბუმი, ხო? ძალიან სერიოზული თვითორგანიზება ამ თემში, მაგრამ რაღაც ეტაპზე თუ სახელმწიფომ საჯარო დასაქმების ადგილები არ გახსნა ამ ხალხისთვის, ძალიან დიდ ფრუსტრაციას მივიღებთ, იმიტომ რომ ჩვენ გვეყოლება და უკვე ყვავს ხო ასეულობით ახალგაზრდა, ქართული ენაიციან განათლებულია, მაგრამ არ საქმდებიან და ამან შეიძლება არგუმენტები გააძლიეროს განათლების საწინააღმდეგოდ თემში და იმ მამებში, რომელთაც შესაუბრობთ, ხო, ეს პოლიტიკის სამოქალაქო საზოგადოების თუ ეს იქნება იგივე დასაქმების სივრცეები მათთვის არ გაიხსნა. ამიტომ მე რა თქმა უნდა ძალიან დიდი რწმენა მაქვს თემის ზალის და ადამიანების თვითორგანიზების ზალის, თუმცა მგონია რომ აქ სახელმწიფოსთან სწორი პრეტენზიების დაყენება და რეფორმების მოთხოვნა ძალიან მნიშვნელოვანია. მე არ მინდა რომ გამომივიდეს ისე რომ თითქოს ადრეული ქორწინების პრობლემა არ არსებობს და ეხა იმის გამო რომ კულტურულად ეს ხშირად უმცირესობებს მიეწერება, არ მინდა რომ ვიღაცამ გაიგოს რომ ამას არ ვამბობ, არ ვაღიარებ როგორც პრობლემას, ვაღიარებ, თუმცა არ ვაღიარებ მის კულტურულ წაკითხვას და ტრადიციისთვის დაბრალებას. მგონია რომ ის მისცილად სოციალური მახინჯი, მანკიერი სოციალური პრაქტიკა ამის წინააღმდეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს სამივე ხო აქტივისტი ხმას იღებს, იმაღლებს, მათ შორის თემში, ვთქვათ, მამაკაცებიც, ხო, მასწავლებლები იქნებიან სასულიერო პირები თუ ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ამ ხალხს ძალიან დიდი ძალა აქვს რეალური ტრანსფორმაციებისთვის. მაგრამ მოდი ვნახოთ კიდაც ადრეულ ქორწინებას როგორ პასუხებს ხელისუფლება. ეს არის მხოლოდ პოსტფაქტუმ რეაგირება პოლიციის. პოლიციის პრევენციული მუშაობა, ნდობაზე ორიენტირებული მუშაობა თემში ძალიან დაბალია. სკოლები ამორთულებია თვითონ პოლიციის. ხანდახან, ხო, ნუ ხანდახან ესეც მომისმენია თემში. სკოლები ამის პრევენციისგან ამაში არ არიან ეფექტურად ჩართულები. თემში, ხო, გინდათ აი ამ წარმოდგენების ცვლილებაზე, ნდობაზე დაფუძნებული სამუშაოები არ მიდის, ხო, რა ეს რაღაცა ტრანსფორმაციები მივიღოთ, ხო, ცნობიერების და ასე შემდეგ და მე ყველაფერი ბრალდება ისევ თემს, მათ კულტურას და ტრადიციას, ხო? და ის მცდელობების, რაც ბოლო დროს ჩანს, თქო, შსს-ს მხრიდან, კარგია ერთი შეხედვით, მაგრამ სრულიად არასაკმარისი. აი მაგალითად, ოჯახში დაავადების ხერფ ქალთან სოციმუშაკებიც კი ვერ იმუშავებენ, იმიტომ რომ ჩვენ არ ყავს ერთი სოციმუშაკიც კი და ფსიქოლოგიც, რომელმაც აზერბაიჯანელი სამყური ენა იცის. სოციმუშაკებზე ვამბობდით, რომ ცალკე გადაცემა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ეს ცალკე პრობლემაა. საერთოდ ვერ მუშავებ, იმიტომ რომ არ ყავს ამ ენაზე მოსაუბრე და შეუძლებელია მსხვერპლთან პირდაპირ იმუშავების გარეშე რამე შედეგი გამოვიღოთ. მე ფიქრობ ისევ არასამთავრობო ორგანიზაციებმა უნდა ითავონ ეს
ეს მათი მომზადება და შემდეგ, იმიტომ რომ სახელმწიფო ჩვენ უნდა ვითაოთ. სახელმწიფო ძალიან პასიური ამ თვალსაზრისით. კურნალის ამაგროვებს, განათლების მშრომლობებს. სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ ვერჩავთეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ თქვენ რომ ბანკში უკვე მეოთხე საათია. შუქი არ არის და ჩვენ ამ თემებს მიუღებია რომ კიდე მიუბრუნდებით, იმიტომ რომ როგორც ჩანს ძალიან ბევრი დაგჭა მაინც ალაპარაკო და ეს ერთ გადაცემაში ვერ ამოვწურავდით და მუდმივად მიუბრუნდებით ხოლმე. მთავარია რომ მოუწოდოთ ყველა ქალბატონს, გოგონებს განსაკუთრებით, რომ ნუ ჩაიკეტებით, მაქსიმალურად იყავით ღია, არავის არ აქვს უფლება რომ პირდაპირ ჩაგერთოთ ან მიგითითოთ, ესე ვთქვათ და იყავით ის ვინც ხართ და ცვლილებებისკენ იბრძოლეთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი უფლებები. მოკლედ დავამშვიდობ ჩვენს მაყურებელს, უნდა შევახსენოთ რომ 4 შაბათს ვიქნებით ჩვენ პირდაპირ ეთერში. იმედია ზუსტად 12 საათზე თუ არა და 10 წუთით ადრე ან 10 წუთით გვიან მაინც გადმოვხვდეთ რომ ეჩვენეთ სართულზე მოხვდეთ, იმიტომ რომ მინდა გითხრათ 4 შაბათი იქნება ძალიან გამორჩეული ეთერი და გვეყოლებიან ადამიანები რომელთა სახელებს და გვარის მე დღეს არ დავასახელებ, მაგრამ თქვენ მათ გაიცნობთ აბსოლუტურად სხვა ამპლუაში და ვფიქრობ რომ ეს თქვენთვის იქნება ძალიან საინტერესოც და ძალიან სასარგებლოც. მოკლედ დროებით და მეჩვენე სართული 4 შაბათს დაგელოდებათ ისე. ხალხი დაძინება. ხალხი დაძინებას აპირებდა და ხა 4 შაბათამდე აღარ დაიძინებენ. აღარ წინა დაიძინე. ხანთა უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა ხანთა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად ხალხნო, ხამებში დობის.